წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებში ბოლნისის მუნიციპალიტეტიდან რეგისტრაცია 225 აბიტურიენტმა გაიარა. აქედან 185 გახდა სტუდენტი. როგორც ბოლნისის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა იამზე სვანიძემ განაცხადა, შარშადეთა შედარებით წელს უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარების მსურველთა რაოდენობა ბევრი იყო. შესაბამისად მეტი აბიტურიენტი გახდა სტუდენტი. 6-მა აბიტურიენტმა მოიპოვა სრული სახელმწიფო გრანტი. 60%-იანი გრანტი აიღო 4-მა. დიახ, 50%-იანი აიღო 15-მა. 100%-იანი გრანტი 100%-იანი გრანტი აიღო 11-მა აბიტურიენტმა. მათ შორის 10 აზერბაიჯანელია და 1 ქართველი და 6-მა აბიტურიენტმა მოიპოვა სრული სახელმწიფო დაფინანსება. ანუ შერჩეული ქონდა ისეთი მიმართულების ფაკულტეტი, რომელსაც სახელმწიფო სრულად აფინანსებს. ადგილობრივი ხელისუფლება ეჩეს კეთილნებას და ჩარიცხულებზე, რა თქმა უნდა, სტუდენტებს უზრუნველყოფს სტიპენდიით, რა თქმა უნდა, წარჩინებულ სტუდენტებს კრიტერიუმების გათვალისწინებით და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, იგივე პროგრამა წელსაც იქნება შენარჩუნებული.